საღამოშვიდო პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ მოსმენთ და უყურებთ გადაცემას საღამო სტუდია. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი სტუმარი გახლავთ ბატონი მამუკა გიორგაძე. საღამოშვიდო ბატონო მამუკა. დიდი ხანია არ ყოფილხარ ჩვენთან. არ ჩანდით. მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. ბატონო მამუკა, რაღაცა ისეთი დეჟავიუ შეგრძნება არ ქონდათ საგარეჯოს არჩევნების შემდეგ? თუ შევხედავთ, ჩვენ დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიახ. მივესალმები მედია კავშირი ობიექტივის მაყურებელს და მსმენელს. თუ შევხედავთ, ჩვენ ასეთი ფრთოვანი ფრაზა არის ერთ-ერთ ქართული ფილმიდან, რომ ქანდაკებას დისტანცია ჭირდება, რომ დიახ. თუ შევხედავთ ასეთი დისტანციიდან, დავინახავთ, რომ ჩვენ ფაქტობრივად იმავე პირობებში ვიმყოფებით, იმავე საარჩევნო კანონმდებლობაში, რომელიც იყო გარკვეული წლების წინ. იმავე იგივე ამომრჩეველთა სია გვაქვს. ასევე ერევა ხელისუფლებას საარჩევნო კანონმდებლობაში. ხდება საარჩევნო ადმინისტრაციის მონოპოლიზება. მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, კვლავ და კვლავ არის გამოყენებული სამხედრო ნაწილები და ეგრეთ წოდებული სპეცუბნები. აღრეულია ერთმანეთში სახელმწიფო მართვის და თვითმმართველობის სტრუქტურები და ვიღებ ჩვენ ისეთ სურათს, რომ ხელისუფლება თავის იდენტიფიცირებას ახდენს სახელმწიფოსთან. პარტიული და ადგილობრივი სტრუქტურები, სახელმწიფო სტრუქტურების აღრევა ერთმანეთში. და ეს ბუნებრივად ვიღებთ იმ სურათს და ყოველი არჩევნები კარი გამეორება წინა არჩევნების, იხილე წინა გამოსვლა თავისუფლად შეგვიძლია ას მივაწეროთ და ბუნებრივია, რომ კიდევ ერთხელ ეს იმაზე გვაყენებს, რომ საქართველოში არაფერი არ შეცვლილა, რომ ხელისუფლების ცვლილება ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაც გარკვეული ემოციური ერთჯერადი ნაბიჯი, როდესაც უკვე შეუძლებელია ძველი ფორმით, უბრალოდ ძველი შემადგენლობით ვითარების და კურსის ისევე წარმართვა, მაშინ ხდება სწორედ პიროვნებების ჩანაცვლება, ის პიროვნებები, რომლებიც მანამდე ოპოზიციაში მუშტებს ირწყავენ მკერდზე და დემოკრატიას და სამოთხეს გვთავაზობენ, ის ადამიანები შემდეგ თვითონ ხდებიან შემოქმედნი უკანონობებისა და ეს გრძელდება სამწუხაროდ უკვე ამდენი წლის განმავლობაში. თუმცა პატარა განმარტება გავაკეთოთ, წინა არჩევნები, ჩვენ გვახსოვს 2012 წლის არჩევნები, რომლის შუალედური არჩევნების გამართა სწორედ 31 ოქტომბერს, ის მაინც გამოირჩეოდა თავისთავად არაორდინალური არჩევნები იყო, ვინაიდან აქ იყო ესე დაყენებული არა საკითხი, ვისაც არ გინდათ ნაციონალური მოძრაობა და სააკაშვილი, მაშინ არ უნდა მისცეთ მათხმა და უნდა მისცეთ ყველამ ქართულ ოცნებას. ასე იყო სწორედ მოვლენების განვითარებამ დაგვანახა, რომ ეს გარეგნული ეფექტები და ემოციური ფონი დაცლილი იყო შინაარსობრივად. იმიტომ რომ ფაქტურად იგივე სურათი მივიღეთ, რაც 2012 წლამდე. და ჩვენთვის ადამიანებისთვის, ჩვეულებრივი მოგვწავებისთვის დიდი მნიშვნელობა არა აქვს, მე ვინ გამიყალიბებს არჩევნებს ბაჩოახალაია თავდაცვის მინისტრი თუ ასე ვთქვათ თინა ხიდაშელი თავდაცვის მინისტრი. ჩემთვის ამას მნიშვნელობა არა აქვს და სხვათა შორის აი ამ შუალედური არჩევნებით საგარეჯოში და მარტვილში ჩატარებული არჩევნებით ხელისუფლებამ თავისთავად ამხილა 2012 წელთან მიმართებაში. ესე იგი აქ რაიმე პრინციპულ ცვლილებას არც არავინ არ გეგმავდა. ეს ემოციური ფონი სააკაშვილის სახით იყო გამოყენებული იმისთვის, რომ მეორე სხვა იგივე შემადგენლობით არა, მაგრამ იგივე სულისკვეთების ჯგუფი მოსულიყო ხელისუფლებაში, რათა მათ გაეკეთებინათ იგივე. თუმცა ეხა იგივე არ კეთდება, ვინეიდან აღარ არის ხა ციხეებში წამება, თუმცა რაღაცა ესეთი პროვოცირების მექანიზმები პენიტენციარულ სისტემაში შენარჩუნებულია, რაღაცა
Karkolitre, Bruzis, Salgo, Patim Rosda, Sesemnek, Estil, Mache, Inarchunes, Sam Tsuharot, Magram, Ais Gamuk, Tila to our Opitirats, Konda Sakashus, Amhelis Plovas, Namdula Taraus. Tarda bit to Ara. Megetah bit, Magram. Amet Abzamain, Cholchen, Chen Araka, Unda. Ჩვენ შევხედოთ მოქმედებების მთლიან სისტემას. Ის ქმედებები ციხეში ხორციელდებოდა სწორედ იმიტომ, რომ გარეთ ყოფილიყო მაქსიმალური მორჩილებაში, მაქსიმალური მორჩილებაში საზოგადოება. Რომ მათ ქონოდათ იმის შიში, რომ შეიძლება იგივე დღეს დღეს ამის აუცილებლობა არ დგას, იმიტომ რომ პროკურატურასთან ჩვენ ყოველ დღეს სპექტაკლებს უყურებთ. Anu, იმას უყურებთ, რომ ამ ხელისუფლებას არ აქვს გადაწყვეტილი, არ აქვს სურვილი ნაცნობრაობის დაშლის და შესაბამისად უბრალოდ ჭირდება ჩვენი ემოციურ მაღალ ფონზე მუდმივად ყოფნა და ყოველ დღე გვიჩვენებენ პროკურატურაში, თქვია, აი ამ კადრებს, სადაც გმირი ნაცნობრაობის წარმომადგენლები, ესეთი აი შეგეხარბება რევოლუციური გამროშები, რომლებიც გამოდიან და არა ბატონო მე აი კობა ხაბაზბა, ის კობა არ გეკონოთ, მე ვარ ეს კობა რომ ახსენეს და ასე შემდეგ, ასე თქვიათ, შეიძლება შევადაროთ, თქვია, ლუქსემბურგს და კარაცეთკის ჩერგოლეიშვილის გამოციხიდან, ასე ნატანჯი, როგორც ისინი გამოდიოდნენ, ხო, და იბრძოდნენ თავისუფლებისათვის, თანასწორობა, შეიძლება ისინი ერთ ეგივეა, ასე თქვათ, ლოზუნგები, იქაც ასე თანასწორობა, კალთაუფლებები, გამოხატვის თავისუფლებები და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ, და უყურებ ჩვენ ამ სპექტაკლებს, როგორ ჩანს, მაშინ ასე თქვათ და რა ხელსაძლებს ეს ხელისუფლებას? ეს ხომ პირიქით გამაღიზენებელია. Მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ფსიქოლოგთა და პიარის პიარშიკები რო ამბობენ, პიარშიკები და ფსიქოლოგები სჭირდება ქართულს დაულაგონ სიტუაცია. ეს ეხა რაც ხდება, ეს პლიუსში არ ეთვლება, ლოგიკაში ჯდება, რადგანაც ქართულ ოცნებას თავისი გაკეთებული საქმეების გამო არ ძალუს დაუმტკიცო საზოგადოებას, რომ ის ძალიან კარგია, ამიტომ ირჩევს მეორე გზას, რომ უმტკიცებს საზოგადოებას, რომ ის ამათ ჯობია. ამაში მეც ვეთანხმები. ეს ვიცი. ამაში მეც ვეთანხმები, რომ ჯობია. ვეთანხმები იმაში, რომ რაღაც გარკვეულ საკითხებში წინსვლა არ დაუნახავი უნდა იყო, რომ ეს არ დაინახო, მაგრამ ახლა სამი წელი იმით, რომ იმას ვჯობივარ, რაც უკვე თავი ამოწურა ამან. მამუკა, აი რა მაინტერესებს, იგივე საგარეჯოში, სადაც მარტოშ და საგარეჯოში შედეგებზე პირდაპირ გაისახა. ხო, აი დიახ, ეგ ეკითხამდე და მინდოდა დამესვა, ეხა მარტოშშიც იყო იქ რაღაცა ესეთი ექსცესები და ინციდენტები შემოსვლის წინ, სწორედ მამუკა შეკვდა გობეჭი, რომელიც ამ თემაზე დიახ გვესაუბრებოდა, მაგრამ საგარეჯოში, როდესაც სახათ ნათელი იყო, რომ ირმაინაშვილი უკვე გამარჯვებული იყო. აი რა არის ეს პრინციპი, რაც ახასიათებდა სხვათა შორის ნაციონალურ მოძრაობასაც? რა პრინციპია ეს საკუთარი ხალხის წინააღმდეგ წასვლა? არ დაუთმო საკუთარ ხალხს, არ მისცე საკუთარ ამომრჩეველს გააკეთოს ის, უფრო სწორად, ხმა არ გაუყალბო. აი ეს რასაძლევს ამ ხელისუფლებას? ხომ პირიქით ეხა დაგეგმილია გამოსვლები ამ ყველაფრის ფონზე, რაც დღეს საქართველოში ხდება. იმიტომ ამბობ, ფსიქოლოგები აკლიათ, რაღაცა ჯგუფი უნდა შექმნას ბიძინეევანიშვილმა. ფსიქოლოგები ურჩევენ მას. ამას არა, ნორმალური ფსიქოლოგები. იმიტომ რომ, ნუ ახლა რა არის ეს? და ისეთი პიარშიკები. არა, ნინო, რა შეასაქმეცი? როდესაც შენი თავი მიგაჩნია კონკურენტ უნარიანად, შენ მზად ხარ საჯარო სივრცეში გამოხვით. როდესაც დაუშვათ ამა თუ იმ პოზიციის შეჯერება გვინდოდა ან და კამათი მინდოდა, ჩვენ არ მალავდით, იგივე ეროვნული მოძრაობის დროს ხშირად ქუჩაში იმართებოდა ეს კამათები, ჩვენთვის უცნობი ადამიანს კი ჩართულა ამ კამათებში. ან სახლებში ფართო წრეში განიხილებოდა, მერა კოსტავას ეზოში განიხილებოდა სახლებში, როგორც მოგცულიყავით, იმიტომ რომ იმ აზრების მატარებელ ადამიანებს ჰქონდათ გაცთა საკუთარი კონკურენტ უნარიანობის და ისინი დასაბუთებულად შეიძლება არ ვეთანხმებოდით, ვეთანხმებოდით მისი იდეოლოგიიდან და სამხედველობის მხრიდან, ის ამბობდა ძალიან დამაჯერებელი არგუმენტებით თავის პოზიციას. დღეს ეს ხალხი ზნობს, რომ არა კონკურენტ უნარიანები არიან. ეს ხალხი გულისხმობ?
ოცნებას გულისხმობ. რა ხარ იგრძნობენ იცი რომ ღია ჯანსაღ დებატებში ძალიან რთულია დაუმტკიცო ადამიანს რომ საქმესი ასაფეთქებელი იყო. და არსებობს სადმე იაფი ფული. ხო, რომ არსებობს სადმე იაფი ფული. აი რას ნიშნავს ეს დღემდე მაინტერესებს იაფი ფული რას ნიშნავს? რა ქვია, რომ დავუშვათ იგივე თემა პანორამა თბილისი როცა არის საუბარი, ფართო დისკუსიას ვერ გაშლი, იმიტომ რომ იცი რომ აქ შენ თვითონ იცი ეს ყოველივე რა. მეორე მომენტი, როდესაც საარჩევნო კანონს მდევლობას არ ახორციელებ, უკვე შენ აღიარებ იმას, რომ წინასწარ შეგუებული ხარ, რომ ნორმალური საარჩევნო კანონით შეიძლება წააგო და ამიტომ არ გინდა რომ წააგო და არ ცვლი ამ კანონმდებლობას. ყველაფერს თავი დავანებოთ, ნუ ერთხელ და 70 სია ხომ უნდა დადგინდეს ამორჩეველთა სია. სამი წელი გავიდა, კი ბატონო, გადავაგორეთ, რა ქვია, საპრეზიდენტო არჩევნები, მერეთქე ეს რა არჩევნები იყო? ეს იყო დაინიშნა წილად. კი, მესმის ამომრჩეველთა სია. კი, ამომრჩეველთა სია. შემდეგ გამოქვეყნდა რომ თურმე 800,000 ადამიანის ნაკლები ვართ ვიდრე ამომრჩევლები. რეალური მაცხოვრებლები ნაკლებია ვიდრე ამომრჩევლები. ნუ ეს ყოველივე ხდება და აი ამ ყოველივეს მიყმა ეს ჭირდება ხელისუფლებას იმისათვის რომ მან თავის თავი უფრო მყარად იგრძნოს. აი როდესაც გამოკვლევები წარდება, არის გაჩნია შეკითხვას როგორ დასვამ. თუ დასვამ რომ ვინ გინდა გაიმარჯოს, სხვა რეზულტატს მიიღებს და აბა ვინ გაიმარჯვებს? თუ ამას შეკითხვას დასვამ, სხვა რეზულტატს მიიღებს. შესაბამისად ესენი მუშაობენ იმაზე რომ აი ვინ გაიმარჯვებს, ამაზე აღარ იყოს შეკითხვა. რომ დაძგუნული იყოს მოსახლეობა და ეს იქნება მაგალითი საგარეჯოს მოსახლეობისათვის. რომ ბატონებო, კი ბატონო, იშრომეთ, იწვალეთ, ყველაფერი, მაგრამ იცოდეთ, შედეგს ვერ მიაღწევთ. ახლა მომავალ არჩევნებზე ძალიან დიდი შრომა იქნება საჭირო, დაარწმნო ეს საგარეჯოელები, რომ კიდევ შეიძლება ვითარების შემობრუნება, რა. ბევრი მათგანი ხელშა იქნება, ბევრი მათგანი იყვის, მაინც არაფერი არ ეშველება და სასოწარკვეთის მომენტები არის. ბევრი სხვა კუთხით შეხედავს ამ მომენტს, რა თქმა უნდა, ზოგი გაღიზიანდება და კიდევ უფრო აქტიურად დაიწყებს ბრძოლას, ესეც არის, მაგრამ თავარი არის ხელისუფლების მხრიდან ის, რომ საზოგადოებას უთხარს მე თქვენ გერევით. აი ეს არის საბჭოთა მართველობა საქართველოს, რომელიც თავის მოსახლეობასთან მუდმივად ამ ძალისმიერი ენით გელაპარაკება, რომ მე შენ გერევი, მე შენ დადგნო აქ, ჩემ წინააღმდეგ ბრძოლას აზრი არ აქვს, შენ ჩემზე უნდა იყო დამოკიდებული, მე გაჭმევ, მე გასმევ და პოლიქრონიონ მიმღებ. თუმცა მამუკა, მე მინდა შეგახსენო, რომ აი უკვე ეროვნული მოძრაობა, როდესაც აი განვითარდა და იყო საოცარ მასშტაბებს მიაღწია საქართველოში, აი ესეთი დამოკიდებულება კომუნისტებს უკვე აღარ ქონდათ. აღარ ქონდათ, იმიტომ რომ აღარ ქონდათ, მაგრამ როგორც კი დამთავრდა ის პერიოდი და რა თქმა უნდა, მე სულ აბსოლუტური განცდა მაქვს, სააკაშვილი გეუნავს შორს რო აღარ წავიდეთ. იგივე შევარდნაძეს დროსაც, მაგრამ სააკაშვილთან უკვე ეს გამოკვეთილი იყო, რომ მე შენ გერევი და როგორც კი გაბედავ და წინააღმდეგობას გაწევ, ა ბატონო, ციხე და იცი რაც მოგივა, ხო? შემდეგ უკვე იმიტომ ამბობ, დეჟავიუს იმაში. სწორედ ამაშია საქმე, როდესაც მოწინააღმდეგე, რეალური მოწინააღმდეგე აღარ იყო, შესაბამისად ეს ხალხი იქცეოდა ისე, როგორც ბუნებრივად მათი მდგომარეობა. სხვადასხვა იგივე ადამიანები, იგივე ადამიანები, რომლებიც დაუშვათ ეროვნული მოძრაობის ზეობის პირობებში დემოკრატები იყვნენ, დიალოგზე მოდიოდნენ, შვიდ ასეთი წყნარი ჯანსაღი ურთიერთობები ჰქონდათ და აი სიამონელდა კიდევ მათთან ურთიერთობა, საკმარისია შესულიყო ეს ვითარება და შევანაზე სასულიყო მონოპოლიზგენ, თვითონ გახდნენ ამ მონოპოლიზების ყველაზე აქტიური დამცველები, ბევრი ჩვენგან საპატივცემლო ადამიანი მათ შორის, რომლებიც თავს იკლავდნენ იმისთვის, რომ გიყურებდნენ როგორც ასე ვთქვათ კასობრივ მტერს და დაუშვათ იგივე 95 წლის არჩევნებზე იყო ეს მომენტი, მაგრამ უფრო ყარათ რომ მოიგიდეს, ხო ხი 99 წლის არჩევნებზე სხვადასხვის მე მინდა მოსახლეობა შევახსენო, რომ მათი მთავარი კლიპის ტექსტი ღმერთო განსხიპე წოწები მავნე. ესე იგი მათ გარდა ყველა მავნეთ იყო გამოცხადებული და ეს ჩვენთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანების დაწერილია. თუმცა ხელისუფლებაში მაშინ თქვენც იყავით და საკმაოდ ხელისუფლებაში ჩვენ წარმოდგენი. კი, ნუ ესე ხელისუფლებაში ასე ვთქვათ, არ ყოფილა შესაბამისად აღმასრულებელში არ იყავით? ხო, შესაბამისად მიდიოდა სერიოზული ბრძოლა მონოპოლიზებისთვის.
Daya madamiyan eba, tautmes, moedani, esegi, çuen cinağımdık, zolaşı aliyiz, teli tavizci izazlarla bebi, da, xeliz uleba, xelşi çavukde, juaniya zakaşıyız. Arsebobis uflevaru akim xalziya saubari bunu biliyor kola çongan izvali yarım gerçi Davud get şesabamızda kola peruke damu kide buluyor mere organizatör ta vokmede bazı maddeye gimil saksiyevze vokmede bebze ramdenat muvaffer keben listinida kada aksiyon estema sayto eronuli konsensusis temat ramdenat şevzlept kola şemdgom ertobliyvada Roma realuri zala vachven otkhelis ublebas im sakmeshi mains rat saertoa archevnebis kanondeblobis gamostorebis kutkhit tu saarchevno protsesebis jansakhat gamitarebis kutkhit 25 წლის განმავლობაში ყველა ვაღიარებთ რომ ყველა საარჩევნო პროცესი გაყალბებული იყო და ჯერ ერთი ამაზე კაცი არ დაშჯილა საკმარისია მიახსენოთ საკმა იგივე დავშოთა წინამდე მოძრობაზე საუბრობთ ან ნებისმიერ ჩვენგანზე საკმარისია ვინც ახალხო პარტიაზე საკმარისია რომ მივახსიოთ იმას რომ ერთ კაცს მაინც შეექმნას საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან პრობლემა დანარჩენები დაფიქსდება უღირთ თუ არ უღირთ შემდგომ მონაცემში ამიტომ ამოცანა უნდა იყოს იქითკენ რომ იმ სისტემაში ყოფ ადამიანებმა დაინახონ რომ საზოგადოებრივი აზრი არის იმდენად მობილიზებული რომ არ მიცემენ მათ საშუალებას განახორციელონ იგივე ქმედებები თუ კი ეს მიღწეული იქნა შეგვიძლია ჩავთვალოთ 2016 წლის არჩევნები იქნება ძალიან ჯანსაღი თუ ეს არ იქნა მიღწეული Kom, maşin çöp plan mugiçe zoriye tas tekus metels aset piyobemşi kopnami. İse, ta ise bit ne bit dejavuş. Ne im politikul parti evsat mümar tavam şen kovashi, bunu bit jansaga dokure be nam proses evsda absurdly daga seşen sualano. Ari teme bi, sada sarunda vikit kot mira ideoloji sari da mira politikul eşet bi sari. Şu ari sayeto interesi, sayeto sakınçı poebri interesi, ta sayeto sakınçı poebri interesi yarı yetkonda samudamot აი ჩასაკები. ფათაშოლის ამის შესახები ქუშინ ამერიკა საქართველოს ერთობლივი კომისიის ხომაზე ამერიკულმა მხარემ პრინციპულად დააყენა ეს საკითხი, რომ ხარს დაგიჭერთ ამ საქმიანობაში, ესე ძალიან ნიშანდობლივია, აი დროშიც ისე დაემთხვა ერთმანეთს, რომ ხარს დაგიჭერთ საარჩევნო, რომ ყველა პოლიტიკურ სუბიექტს კონდეს თანაბარი შესაძლებლობა პროცესებში მონაწილეობის, ძალიან მკვეთრი განცხადება იყო, რომ ხარს დაგიჭერთ, რომ სახელმწიფოებრივი ინფრასტრუქტურების განვითარების საქმეში ხარს დაგიჭერთ, საქართველოს ხელისუფლება იძულებული გახდა ხელი მოეწერა ამ კომუნიკეზე, ახლა უბრალოდ გება საუბარი, რომ ჩვენ შიგნით უნდა ვაჩვენოთ ის ზალა, რომელიც აიძულებს ხელისუფლებას რომ შეასრულოს ეს Zariye da ideologiya ta ayam ideologebze ideologiyebze uke zari şimdi gülse ugrut. Sağım şu tabisa uke traut galodinet bir da bir eter şikayet gizmet. Mokesal mebet. Kamu tüm. Objekt es kalbatonun inot kvenda kvenstir past omas pativiz cemi tavar kant kobili bir adat kvenda mi objekt evis otmi. Madlu. Da minda git satrom. Ayam arçevne marat sakare çoşim okta. მართლაც დიდი გულგატეხილობა გამოიწვია საზოგადოებაში და მართლაც მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი რაც ხელისუფლებამ ჩაიდინა.
Are lodi tamas kalbatoni? Nandulat arve lodi da. Ძალიან გულნად კენი დავრჩი, არა მარტო მე. Მე ამ თქვენ გიზიარებთ ახლა ჩემი უამრავი ნაცნობების ახლობლების მეგობრების აზრს. Ეხლა ქალბატონო ნინო ძალიან გთხოვთ, არ გამთიშოთ. ბოდიშს მოგირთით, რომ ცოტა თემას გადაუხვევ, მაგრამ მე დღეს ვერ შემოვედი ეთერში და დღეს მათქმევინეთ თუ შეიძლება. უაღრესად დიდ პატივს ვცემ თემურ ქორიძეს. ძალიან მიყვარს და გვიყვარს მისი საუბარი მწერლობაზე, ლიტერატურაზე, ხელოვნებაზე და ასე შემდეგ, უნიჭიერეს სიპიროვნება, მაგრამ იმ დღეს თემურ ქორიძის გამოსვლა, ეს იყო სიძულვილი სენით საუბარი, ეს იყო ჩასაფრებული პოზიციიდან საუბარი, რამაც ძალიან გული მატკინა და მე ჩავფიქრდი და დღევანდელი გადასახედიდან ვიხსენებ სვიად განსახურდიას პერიოდს, სადაც მე აქტიურად ვიყავი ჩაბმული ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში და მაშინდელი თემურ ქორიძე გამახსენა და აი ეხლა ასე ვფიქრობ. Машин, როდესაც ზვიად გამსახურდია საწინააღმდეგო აზ გამოთქვამდა ვინმე ოპოზიციონერი, 10 წუთში იყო თემურ ქორიძე ეკრანთან და მწარემწარედ პასუხობდა ყველას. Машин შეიძლება მოჩემი გადაცემა არ არის დღეს თემურ ქორიძე. მაგრამ ერთი წუთით მომისმინეთ, ყველა ადამიანს აქვს უფლება თქვას ის რა აზრიც აქვს, ქალბატონო, როგორც თქვენ, ასევე თემურ ქორიძესაც. ეხლა თემურ ქორიძეს არაფერი არ უჭირს იმისა, რომ იყოს ჩასაფრებული ბიძინა ივანიშვილთან, მას ასეთი აზრი აქვს და იმდენი დამსახურება საქართველოს წინაშე და იმდენი გონიერება და წიგნიერება ნამდვილად გააჩნია თემურ ქორიძეს, რომ მისი სიტყვები ანგარიშის გასაწევი იყოს, ვინაიდან ეხლა შეიძლება ფორმები ცოტა გამაღიზიანებელი იყოს და ძალიან დიდი დოზით, მაგრამ წვილი რას თქვა? Раз вот ყვილი და ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ იგივე ამ თემას რომ დაუბრუნდეთ სამწუხაროდ ის რაც მოხდა საგარეჯოში და საერთოდ ყველაფერი რაც დღეს ხდება ალბათ თემურ ქორიძე არაფერ შუაში არ არის. არიან ისინი შუაში, ვინც აქამდე მიგვიყვანა. და ესენი არ არის მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. ამენით საუბარი შეიძლება პოლიტიკოსთან. ოღონ ეხლა ჩვენ სულ სხვა თემაზე გვაქვს ქალბატონო საუბარი და თქვენი იტყვით მე უნდა გიპასუხოთ. მოდით, როდესაც მეყოლება მე თემურ ქორიძე, აი მაშინ დარეკეთ, ან შეგიძლია დაუკავშირდეთ თემურს და მოახსენოთ.